სახამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენ სტუმარი გახლავთ ზურაბ ბაქრაძე, ქალაქ გეგმანებელი და არქიტექტორი. ჩვენ ველაპარაკებთ იმ საკითხებზე, რომელსაც ბოლოს ხშირად ვეხებით ხოლმე. როგორ შეიძლება განვითარდეს ეს ქალაქი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და სხვა ქალაქები საქართველოს არ არის მარტო თბილისი. პრაგნოზური გამარჯობა, მადლობა მოგზანებისთვის. სალამი. მადლობთ მოწვევისთვის. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი სტუმარია ზურაბ ბაქრაძე. ქალაქ გეგმანებელი, როგორც ხართ ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ ქალაქის განვითარების ზოგიერთ საკითხზე. ბატონო, თქვენ ამასთანავე მიმართეთ ღია ტექსტით საქართველოს პრემიერ-მინისტრს, როცა ის შეიძლება ახალდანიშნული იყო, ნახაც ახალდანიშნული თითვლება, მაგრამ როცა კიდე უფრო ახალდანიშნული იყო და შეთავაზეთ რამდენიმე იდეა, საიდანაც სიმართლეთქად ჩემთვის მათი მოტივი უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე საკუთრივი იდეა. ხა ჩემთვის რა იყო დიდადღირებული შეიძლება არ იყოს, მაგრამ თქვენ მას თავაზობდით ახალი სამინისტროს შექმნას, გარემოს სამინისტროს შექმნას, ნაცვლად გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროსი და უთითებდით ფუნქციებს. ну, საერთოდ ბიუროკრატიის გამრავლება ცოტა პრიორიტეტული საკითხია, ამიტომაც მოდი ველაპარაკოთ იმ იდეებზე, რაც საფუძვლად ედო თქვენ შეთავაზებასთან. მე ხა უკვე ეს ამ სტუდიაშიდან დაწყდება, ვინ რა სამინისტროს შექმნის ან არ შექმნის. ამოსავალი იდეა, რაც თქვენ გამოძრავდეთ, იყო ის, რომ საქართველო, მოდი მოვიყვან ციტატას, სივრცითი მოწყობის თვალსაზრისით არის უმძიმეს მდგომარეობაში და დასახლებები, ისე როგორც დაუსახლებელ ტერიტორიათა გამოყენება, ვითარდებიან იმდენად გაუაზრებლად, რომ საკუთარ თვითგანადგურებას იწვევენ და თბილისი ამის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია. გასაგებია, რომ თქვენი პროფესიის წარმომადგენლის ხედვა და გააზრება შეიძლება იყოს სრულად განსხვავებული დილეტანტის ან ამ საკითხებით დაინტერესებული მოქალაქის ხედვისგან. ამ შეიძლება სხვა საკითხებიც ყიდვალი დესმოდეს, მაგრამ როცა გეუბნებიან, რომ ქალაქი თვითგანადგურების გზაზეა, ну შენ გაინტერესებს რა აძლევს ადამიანს ასეთი დასკვნის, ასეთი რემარკის გაკეთების საშუალებას. რას ნიშნავს ქალაქის თვითგანადგურება? ქალაქი არის ისეთი რამ, რომელიც ცხოვრობს თავისი საზოგადოებრივი ცხოვრებით. ქალაქი საზოგადოება და მისი და რამდენადაც თავისი საზოგადოებრივი ცხოვრების ატრიბუტებით ცხოვრობს, თავისი საზოგადოებრივი ცხოვრების შინაარსებით ცხოვრობს. საზოგადოებრივი სივრცეებია მისი ცხოვრების ძირითადი ხერხემალი, კარკასი და იქ მდება ამ ქალაქის ცხოვრების ძირითადი შინაარსები, გათამაშდება ძირითადად ქალაქური ცხოვრება. და აი ხა ჩვენ ხედავთ ბოლო 25 წელიწადში განსაკუთრებით, მაგრამ ეს ადრეც იყო ამის ნიშნები, რომ საზოგადოებრივი ცხოვრება შეუძლებელი ხდება აი ამ საზოგადოებრივი სივრცეების განადგურების გამო. კერძო ანგარეფიდმა ინტერესებმა ისე შეუტია საზოგადოებრივ სივრცეებს, რომ ადამიანებს ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალება აღარ აქვს. ბანაზურა, ვიდრე განაცხადოთ უკაცრავად, განადგურების გამო თუ არსებულ სივრცეთა არასწორიათვისების ან ვერათვისების გამო. როცა თქვენ ბრძანებთ, რომ საზოგადოებრივი სივრცეები ნადგურდება, ჩვენ გვითხება კითხვა, რომელი იყო ეს საზოგადოებრივი სივრცე, რომელიც გამოიყენებოდა ასეთად? გამოიყენებოდა თუ უბრალოდ პოტენციალი ჰქონდა გამოყენების და ქალაქმა ეს ვერ დაინახა და სხვაგვარად აითვისა? ერთიც, მეორეც, მესამეც. ესე იგი, ერთი მხრივ ნადგურდება პირდაპირ გაგებით, ესე იგი გადადის კერძო საკუთრებაში და იქ შენდება ისეთი რამე, სადაც ადამიანს მოქალაქეს არ შეესვლება, ესე იგი საზოგადოებრივ ფუნქციას კარგავს. მეორე, არასწორად ხდება გამოყენება, როდესაც მაგალითად ქუჩა გადაიქცევა, ის არ განადგურებულა, ისევ ისეთია მატერიალურად, მაგრამ გადაიქცევა ავტომაგისტრალად.
ესე იგი კარგავს საზოგადოებრივ მოხმარების ფუნქციას, ადამიანთა შეხვედრის, ერთობლივი ცხოვრების, ერთმანეთთან ურთიერთობის გამოცდის ფუნქციასაც. რომ რამდენად პატივცემთ ერთმანეთს, რამდენად შეგვიძლია ერთმანეთთან ყოფნა. და მესამე, ეს პოტენციალი, ხო? არსებობდა ისეთი საზოგადოებრივი სივრცეები, ფორმალურად საზოგადოებრივი სივრცეები, რომლებიც ცუდი მართვის გამო, ცუდი განკარგვის გამო არ იყო ათვისებული და გამოყენებული. საბჭოებში ეს ძალიან ძიმე პრობლემაა. მარტო პარკები რო არ ვახსენოთ, კიდე რომელი? პარკები გასაგებია, რომ ამისთვის არის. დიახ, ეს საზოგადოებრივი სივრცეებია, ქუჩები, მოედნები, პარკები, წყლის ზედაპირები, სადაც ყველ, სადაც ადამიანებს შეუფერხებლად და თანასწორად შეუძლიათ შევიდნენ და მოიხმარონ ის. და ესეთი ცუდად გამ, ესე იგი, აუთვისებელი პოტენციალი ალები იყო ადამიანებს უმანქანებოთ, მოდი ესე. ხო, რა თქმა უნდა. ხო. იცით რა, მანქანებით ურთიერთობა არ გამოდის. ხო, ხო, ამბობდნენ რომ აი ამ ტექნიკამ, შემოსულმა ტექნიკამ გარკვეული თვალსაზრისით სოციალურობა ხელი შეუშალა. ეს იმდენად რომ აი ტელევიზორზეც კი ამბობდნენ რომ ტელევიზორის შემოსვლა ოჯახში სოციალური კავშირები დაარღვია ადამიანების მისვლა მოსვლა საუბარს ამას ხელი შეუშალა. დაახლოებით ესეთ როლს თამაშობს მანქანაც, ხო? და აი ესეთი სივრცეები კონკრეტულად შეგვიძლია ხო და ვასახელოთ. ეს არის ვერის ხეობა, რომელსაც უზარმაზარი პოტენციალი ჰქონდა, რომ ყოფილიყო გაცოცხლებული საზოგადოებრივი სივრცე, ეს ვერაითვისა საზოგადოება, როგორც კი ცარიელი ეკლესია, ეშმაკები ეპატრონებიან, როგორც ამბობენ და აი გაჩნდა იმ წუთში მაგისტრალი, ხო? იმ წუთში არა, მაგრამ აი გაჩნდა ესეთი აზრი, რომ იქ მაგისტრალი კარგი იქნება, ის მაგისტრალი ნამდვილად ცუდი არა საშველის, მაგრამ ეს შანსი დაკარგა საზოგადოებამ. მახათას მთა, ხო? შესანიშნავი ადგილი, უზარმაზარი პარკის გაკეთების შესაძლებლობა, ათწლეულების განმავლობაში ვერ აითვისა ეს საზოგადოებამ და აი უცებ გაჩნდა იქ ეკლესიას მონასტერი, ის იქნება შემოღებული, ყოველთვის შესაძლებელი არ იქნება და ასე შემდეგ. აი ეს მე ასე ვიტყვი, მონასტერი და ეკლესია სათუნიშნო სახალხო კრებას ეს ეტიმოლოგიურად სიტყვა მაგას ნიშნავს. მე ეხარანიშნულობაც მეიყო ცოტა გვიანდელია. და ეკლესია და მონასტერი სწორედაც რომ სოციალურ ურთიერთობათა ადგილია. მონასტერი არის ეკლესია. ხო, ეს ხო ადამიანების შეხვედრის და ურთიერთობის ადგილია, არა მარტო უზენაეს არსებასთან, არამედ ერთმანეთთანაც ესე. ასე თავისებურად ეს არის საზოგადოებრივი სივრცე. ოღონდ ერთი ინსტიტუციის კუთვნილებაა. დიახ, აი ეს ძალიან კარგია. ესე იგი მონასტერი ასეთი არ არის, იმიტომ რომ იქ განსაკუთრებული წესებია და შესაძლოა, მაგრამ ეკლესია სწორედ ის რომ სუფთა თავისი არსებით მოქმედებდეს, მაშინ ის ყველაზე დემოკრატიული ადგილი უნდა იყოს, ყველასთვის უნდა იყოს. ქრისტე ამ ქვეყანაზე ყველასთვის მოვიდა, ყველა ადამიანისთვის, ყველა კონფესიისთვის, მთელი კაცობრიობისთვის და ეკლესია ამის რეპრეზენტანტი უნდა იყოს. აი ერთ სკვერში, ერთში კი რამდენში გაჩეხეს ხეები, ააშენეს ეკლესია და თითქოს ეს ყველაფერი კარგად მიდიოდეს, ეს უნდა იყოს ყველასთვის. მაგრამ რას ხედავთ, რომ თვითონ ეკლესია არის ცალმხრივი, ფუნდამენტალისტური, გარკვეული თვალსაზრისით განკარგავს ტერიტორიებს და იმ სივრცეებს, რომელიც უკავია და შემოიღებს ანტისოციალურ წესებს. ასე და ესე უნდა გეცოთ, თუ გინდათ რომ აქ შემოხვიდეთ. ასე და ესე უნდა გამოიყურებოდეთ ან იქცეოდეთ იმისთვის, რომ აქ ახლოს იყოთ და ასე შემდეგ. ერთი რამ იქნება საინტერესო სამჯელო, მე შემიძლია ხოთ კითხვა დავსვა. ჩვენ ვართ და ეკლესიიდან მე მოდი გადავიდეთ ქალაქი მომარებას სხვა სხვა მომარების სხვა ასპექტებს. А ჩვენ ხედავთ მრავალ პატარა ეკლესიას თბილისის სხვადასხვა უბანში და საინტერესოა სადაც ეს ეკლესიები დგას. ის აი ირგული მყოფ ირგული დასახლებულ თემს უყრის თავს თუ სხვა ადამიანებსაც რომელიც შეიძლება სულ სხვა ადგილებიდან მოდიოდნენ იქ, ეს ერთი კითხვა და მეორე და მე მსხვერპლად მას შეიძლება ვიპასუხოთ, მაგრამ აი როცა საზოგადოებრივ ურთიერთობებზე ვლაპარაკობთ და სოციალურ ადგილებზე, მეორე აი ამ ეკლესიის თემი და ირგული ცხოვრების თემი თუ ინტეგრირდება ერთმანეთში. მე მგონი ალბათ მაინც არა.
რამდენადაც მე ვიცი ხა ამის ექსპერტად თავს ვერ თავდებ, მაგრამ და ესო ხდებოდეს მეორე რაც თქვი, მაშინ ის ასრულებს თავის ფუნქციას, როგორც საზოგადო სივრცეს. ხუდა მეც ასე მგონია, ეს არის საკითხი, როგორ იქმნება მრევლი. Да, а из мрёвлис шекмнис мотивები როგორ მუშაობს, ნამდვილად თავისუფლების საფუძველზე იკრიბებიან ადამიანები. Თუ გარკვეული სუგესტიური ზემოქმედების გამოიკრიბებიან და რაღაცა სამხრიობის გამოიკრიბებიან. Да, აი ხედავთ რომ ეს ნამდვილი საუბნო თავშეყრის ადგილი ხალხის გამოერთიანებელი ადგილი არა, ეხლა გარკვეული ნიშნით ერთიანდებიან ადამიანები და სამწუხაროდ არა თავისუფლების ნიშნით, ხომ? აი ესეთი ინსტიტუტი არსებობს, მამაოს ინსტიტუტი, ძალიან დაბალი დონის ამას ვამბობთ, მაგრამ უდა ვაღიაროთ, რომ არსებობს, ხო? სდაცხული ხალხი სამორჩეული ყავს ვიღაცა, რომლის ჭკუაზეც დადიან. Да, я ასეთი მასე მარტივადაც არ იყოს საქმე. ყოველ ჯერზე შეიძლება არ იყოს მასე მარტივადაც. არ ვიცი, ათმე არ დავდივარ. საკმაოდ ძიმე სურათი ამ თავსაბრის. მოდი დავუბრუნოთ საზოგადო სივრცეებს. აი ლეხთა ხევის ამბავე რო გავახსენო. ეს რადგანაც მახსოვს, იყო შემორაგული მოუწესრიგებელი სივრცე და ახლა იქ ხდება ის ან გავს იმას რაც იქ ხდება, რასაც თქვენ ამბობთ, ხო, იქ ადამიანები მიდიან, ხვდებიან ერთმანეთს, პატარა სივრცეა, მაგრამ გულმისავალი სივრცეა შეიძლება ითქვას. შესანიშნავი. ეს არის ანუ ერთი ნიმუში მაინც ამ ქალაქს აქვს, იმისა, როგორ შეიძლება არაფრისგან კი არ, რაღაცა პოტენციალი აი თვისო ადამიანებისათვის. ხო, ეს ყოველს გვახსოვს, როგორ იყო ნაგვით ამოსებული, სად თქვენ ალბათ იმას გულისხმობთ, აი აბანო თუბლის გაგზელებაზე რა. ხო, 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 ეს საერთოდ გრძელია და წავკისამდე ადეს თუ სადაც. ხო, დიარეს არგულის ხო, ჩანჩქერამდე, ჩანჩქერამდე. ხო, ზიაძეს შესანიშნავი ადგილია. ეს თუ ახლა ძალიან არ დავიძაბები, შემიძლია ვთქვა, რომ ერთადერთი ნიმუშია იმისი, რომ კარგი რაღაცა შემატა წინა ქალაქის მართლობამ. აი, რიყიდან რა გამოვიდა? ძალიან ცუდი რაღაცა. ასეთი შესანიშნავი პოტენციალიდან. იმიტომ რომ რიყის დონე აწიეს. ესე იგი იმ სოულსით რომ მისულიყო რიყის დონე მამდე დინარემდე, ესე და ეს ძალიან კარგი რაღაცა იქნებოდა ხო, რომ დაუკავშირდეს პარკი და იმ ადგილას პარკი მართლაც ყველაზე კარგი იქნებოდა, ნამდვილი საქალაქო გამწვანებული პარკი, რომელშიც ჩაერთვებოდა მდინარე, ხო? მდინარეზე გავიდოდა პარკი. ეს ადრე ცალცებობდა და იმის მაგივრად, რომ ეს მაგისტრალი ჩაეყვანათ მიწის ქვეშ, ის ძვირი დაждდებოდა, იმიტომ რომ შემოჟონვა ის იქნებოდა. მოკლედ უფრო ძვირი დაждდებოდა. ამიტომ ამას თავი აარიდეს, მაგისტრალი დატოვეს იმავე დონეზე, სამაგერო თელი ამ რიყის დონე ასწიეს და კიდე უფრო დააშორეს ისა, ახლა უკვე სიმაღლითაც დააშორეს მტკვარს. ესე მოწყვით ეს მტკვარს. ესე ამხელა ფული გაიღეს, ამხელა სამუშაო ჩაატარეს და რეალურად იმას ვერ მიაღწიეს, რაც აზრად ჰქონდათ ჩადებული. თვითონ პარკი ძალიან ცუდად არის მოწყობილი, სადაც არის ნამდვილად გამწვანებული ადგილი, არის მოკიწკრული ძალიან დიდი ფართობები, ქვის უდაბნოდ აქციეს პარკი, მოკლედ. პარკი უდა ყოფილიყო და ეს არის ნამდვილი პარკი. შეგიძლიათ მონიშნოთ ადგილები თბილისში, რომელიც მოდი თქვათ, ასე ჯერ სრულად დაუთვისებელია, დაუსტრუქტურებელია და აქვს პოტენციალი იქცეს საზოგადო სივრცედ. ანუ ესე იგი იქცეს ამ სივრცედ არა ამ სივრცედან მანქანების განდევნის გზით და მაგაზე კიდე ცალკე ელაპარაკოთ, ეს კიდე სხვა ვარიანტი იყოს. არამედ იმით, რომ უბრალოდ გონიერული ხელი და გონიერი ადამიანი, ქალგეგმარებელი მიუდგეს ამ საკითხს და აი ამის შედეგად. არის გარეუბანი იყოს თუნდაც. არა, უამრავი, ისიც უდა სწორად თუ შევხედავთ ამას, ასეთია ყველა ქუჩა. ბატონო ზომ, მსმენელია, მოდი თუ შეიძლება მივიღოთ და ინებეთ. გამარჯობა ბატონო თავი. გამარჯობა. გამარჯობა. აი ბატონო თავი, რომ მაინტერესებს თქვენ სტუმართან. მოგიხსენებათ, რომ ყოველ ქალაქს გააჩნია თავისი ფუნქცია და ქალაქის წარმოშობის ისტორია, ვიცით რომ სანარის დაკავშირებული პერიოდში იყო მაგალითად რომის დანაწილებასთან წარმოშობდა თბილისს, როდესაც ვთქვათ 80-იან წლებში მრავალი ფუნქცია გააჩნდა, როგორც ადმინისტრაციული დედაქალაქი, როგორც სამრეწველო ცენტრი და იმ თვითმფრინავი
საერთო შორსაგებს დამადებული კვების მრეწველობა განათლების ცენტრი კულტურის ცენტრი საგანმანათლებლო კინო და ყველაფერი და მისი მოსახლეობა არ აღემატებოდა თითქმის მილიონს მაგრამ როდესაც უკვე თითქმის ეს მრეწველობის ეს დარგები გაქრა თვითონ განათლების ცენტრებმა სხვადასხვა რეგიონებში ეს გადაიწიეს ადმინისტრაციული ცენტრების გარკვეულად გადატანაც მოხდება პარლამენტის სასამართლოს სხვა პერიფერიებში და ქალაქი მაინც იზრდება მისი როლდება როდესაც ეს მრეწველობის დარგები და მისი ძირითადი მაფიებლები დარგების განვითარება არ ხდება რას მივაწეროთ ეს არის урбанизация თუ ეგრეთ წოდებული თქვა აზიური ხალბი урбанизация სადაც უკვე მოსახლეობა თავს იყრის უბრალოდ ღიურ სამუშაოც საშომლელად ჩასვლისათვის მადლობთ დიდი მადლობა ასეთ კარგი კითხვისთვის. ცოტა არასწორი სურათი შექმნით, მაგრამ საბოლოო განაჩენი, რაც გამოუტანეთ ქალაქს, ეს ნამდვილია. ეს არის ჭუჭყიანი ურბანიზმი. ესეთი ცნება არსებობს, როდესაც ადამიანები მასლაც იმიტო ჩამოდიან სადღაც, რომ ორ კაპიკ შოულობენ, ესე შემოსავლისთვის. თუმცა ის იმაში ვერ დაგეთანხმებით, რომ რაიმე გადანაწილება მოხდა სიმძლავრეების. რეალურად პარლამენტი ისევ თბილისში მუშაობს. უმაღლეს სასწავლებლები და სასწავლებლები არ გადანაწილებოდა ქალაქის სხვა ქალაქებში, ეს თან კარგი იქნებოდა ასე რომ მომხდარიყო. რეალური დეცენტრალიზაცია არ მომხდარა, უბრალოდ ჩაკვდა ბევრი საწარმო, ბევრი კულტურის დაწესებულება, მაგრამ მოსახლეობა მაინც იზრდება და იზრდება მხოლოდ იმიტომ, რომ გაუსაზლის პირობებია პროვინციებში, სხვა ადგილებში და აქ აი რაღაცის შანსი მაინც აქვს, თქვათ ტაქსით მოემსახურონ ადამიანებს ან სხვა რაღაცით და აწყდებიან თბილის ეს მოვლენა ცნობილია განვითარებადი ქვეყნების მაგალითებზე, ბევრგან არის ესე და ეს ქალაქებს კლავს. კარგი, 240-942-942-942 ჩვენ ტელეფონის ნომრები, ჩვენ ვაპარაკობთ იმ სივრცეებზე, რომელიც შეიძლება ქალაქმა აითვისოს და თქვენ თქვით, რომ შეიძლება იყოს ნებისმიერი სივრცე. მოდი შევხედოთ. ნებისმიერი სივრცე, ქუჩა. ქუჩა, ხო, კაცო, ქუჩა. მოდი შევხედოთ, ქუჩა. აი ერთი ქუჩა. ქუჩას დაუბრუნდა ქალაქის ხელისუფლება, შეიძლება ითქვას 4 წელიწადზე მეტი ხნის პაუზის შემდეგ, მეტად 2011 წლის 22-23 ნოემბერს იყო აღმაშენებლის გამზირის პრეზენტაცია მახსოვს. ნუ რა ვიცი, რესტავრირებული, კონსტრუირებული, განახლებული მოდი ისე უწოდოთ აღმაშენებლის გამზირს და ნუ მომდენო წელს ხელისუფლება შეიცვალა და მხოლოდ აი ახლა უფრო სწორედ თებერვლის დასაწყისში ქალაქის მერიამ გამოაცხადა პრემიერთან ერთად, რომ ბანაცოვამდე, ანუ საბრიკენს კი არა, საბრიკენს მოედნამდე ხო, ანუ ყოფილი მარქსის მოედანი ერქვა და მარჯანიშვილის მეტროდან საბრიკენს მოედნამდე დანარჩენი სივრცის მოწესრიგებასაც და შენობების განახლებას წაპირებს. ამასთან ერთად ჩვენ ნახეთ ციფრული გამოსახულება ამ პროექტისა, დინამიური ციფრული გამოსახულება და პრემიერმა თქვა, ის აპირებს, რომ ეს იყოს საფეხმავლო ადგილი, რომ მანქანები იქ არიყვნენ და აი ამ საფეხმავლო ადგილის ზონა იმ ციფრული გამოსახულების მიხედვით აღწევს შენაკად ქუჩებშიც. ცოტათი არაბოლომდე, მაგრამ აღწევს. მე არ ვიცი, ეს არის მხოლოდ გამოსახულება თუ რეალური პროექტი და მინდა გითხოთ თქვენ, რა შეიძლება გამოვიდეს აქედან. განზრახვა მე მგონი ისაა, რაც თქვენ მოგწონთ თეორიაში. ეგ არის რომ ადამიანები დასხდნენ იარონ ფეხით, მეტი დრო კონდეთ ერთმანეთთან, რა ვიცი, შეხების, ურთიერთობის და ასე შემდეგ. ქალაქთან შეხების უმანქანოდ. და საინტერესო რა გამოვა თქვენი აზრით. ლოზუნგის თუ ეს რეალიზდა ისე როგორც განზრახულია. ხო, მაშინ ცუდი იქნება. ლოზუნგის დონეზე ეს მართლაც ასეა. რომ ადამიანებს უნდა დაუბრუნოთ სივრცე შეხვედრებისთვის, ურთიერთობისთვის, საზოგადოებრივ სივრცეთ იქცეს მართლაც ის, რაც საზოგადოებისთვის არის განკუთვნილი. და ამისთვის მართლაც ყველაზე კარგი ადგილი, ყველაზე უმთკივნეულოდ გასაკეთებელია. უმთკივნეულოდ შეიძლება გადაჭარბებულია, მაგრამ ყველაზე უპრიანია ახლა პლეხანოვით დაწყება. აქ შეიძლება მართლაც ისეთი რეჟიმის დანიშნოს, ასე მობილობის ისეთი რეჟიმის, სადაც ადამიანს თავისი ადგილი ექნება. მე ვიქნებოდი მომხრე, ეს ყოფილიყო shared space, ესე ეგრეთ წოდებული განაწილებული სივრცე, გაზიარებული სივრცე, სადაც
ამაზე შეიძლება თქვი და ცალკე ვილაპარაკოთ. მაგრამ აი, როდესაც ასეთი ლოზუნგით მიუდგებიან საქმეს და საქმის ცოდნის რაღაცა დონე არ ეთყობა ამას, აი იმ ციფრულ რაღაცაზე ვილაპარაკობ მე ახლა სწორედ. რაც იქ ჩანს, ეს არის ქუჩის გაცამხრივება და ქუჩის გადაქცევა ძალიან უხეშად, რომ ვთქვათ, რესტორნად. უხეშად, რომ ვთქვათ. საზოგადოებრივი სივრცის მთავარი ნიშანია და აუცილებელი პირობა, მისი მრავალფეროვნება და ადამიანის შესაძლებლობა, ადამიანისთვის მიცემული შესაძლებლობა თავისუფლად იმოქმედოს, აირჩევოს სხვადასხვა გამოყენებები. მოიქცეს ისე, როგორც უნდა. არ უნდა შედიოდეს ადამიანი, როგორც მომხმარებელი ან საზოგადოებრივ სივრცეში, როგორც სამხრივ ადგილას. და აი ეხლა მაგალითია ამისი ძალიან ცუდი მაგალითი, რომელსაც ძალიან დაამგვანეს იმ ციფრული რაღაც ანიმაციით პლეხანოვიც. ამის ძალიან ცუდი მაგალითია შარდენის ქუჩა. შარდენის ქუჩა აღარ არის ქუჩა, ფორმალურად ქვია ქუჩა, ეს არის რესტორანი. უბრალოდ ერთმანეთზე გადაბმული რამდენიმე ბევრი რესტორანი. და იქ არავითარი თავისუფლება არ აქვს ადამიანს. ვისაც რესტორანში შესვლა არ უნდა, იქ არასდროს არ მივა. ან კიდე ძვირფასი სამკაულის ყიდვა თუ არ უნდა, ასეთიც არსებობს, ერთი ორი, ხო? იქ ადამიანები არ გრძნობენ თავს თავისუფლად. იქ ძალიან სეგრეგაციული მდგომარეობა, ესე იგი ქუჩის შიგნით არა, ქუჩასა და დანარჩენ საზოგადოებას შორის ქუჩის. ხო, მაგას ვამბობ. შიგნით რო იყოს საუბარი. ქუჩასა და დანარჩენ საზოგადოებას შორის. ხო, ხოლო დელგვაროვანი საზოგადოებას, ესე იგი ძალიან ერთგვარი ანი მოკლედ. და აი ასეთი რაღაცა დავინახე იმ ანიმაციაშიც, რასაც ახლა თითქოს აპირებენ პლეხანოზე. საერთოდ რო შევხედოთ როგორ განვითარდა ეს, რამდენი ხანი იყო მოცემული ტენდერის მოგებისთვის, ხო? ძალიან ცოტა დრო, რამდენიმე კვირა. შემდეგ ტენდერის პირობებში ეწერა, რომ სულ რაღაც ორ თვეში თუ რაღაცა უნდა დაედოთ კონცეფცია. რაც ასევე სულია წარმოუდგენელი, კონცეფციის დონეზეც წარმოუდგენელია. იცით, ისე ჩქარა ტენდერის ჩატარება. ასე პატარა ტერიტორია არ ორთვეში კონცეფციის. უზარმაზარია, ჯერ კონცეფცია მე მისულ დეტალურად ხედავ ყველაფერს წინასწარ. იქ ისეთ ამხელა ტერიტორია იყო აღწერილი იმის ფილოსმანის ქუჩიდან კოლმეურნეობის მოედნამდე. და თანაც მხოლოდ ქუჩები კი არა, თავის ტერიტორიით. ეს არის უზარმაზარი სამუშაო. კონცეფციის დონეზეც კი ეს რო გააკეთო, უზარმაზარი სამუშაოა კვლევით და ყველაფრით. თუ სოლიდურად გინდა გააკეთო. და ეხლა რა არის ორ თვეში ამის კონცეფცია უნდა გააკეთებულიყო, გააკეთა და კონცეფცია როგორც კი დაიდო, იმ წუთში მშენებლობა დაიწყო. კონცეფციასა და მშენებლობას შორის არის კიდე სამი სტადია. ესე იგი პროექტის დონე, მერე მუშა პროექტის დონე და მერე მშენებლობა, ხო? ეგ კონცეფციის დონეზე კონცეფტიდან გამომდინარე მშენებლობის დაწყება როგორ შეიძლება საერთოდ რა? ვინმე მიფიქრა როგორ უნდა განხორციელდეს ეს იდეები, კონცეფტუალური რაღაცა, რაც ამ კონცეფციაში უნდა იყოს მოცემული. ამიტომ საფიქრებელია, რომ ეს იქნება ისეთივე ზედაპირული რამ, რაც წინა ხელისუფლების დროს გაკეთდა მეორე ნაწილში პლეხანოვის. იქ ვნახეთ, რომ ძალიან ზედაპირული იყო ეს, იყო მხოლოდ ფასადების შელამაზება, როგორც კი ეზოში შეხვალთ, ნახავთ, რომ საშინელი მდგომარეობა არავითარ სანირებასთან იქ ლაპარაკი არ არის. არასთან? სანირებაზე, ესე იგი გაჯანსაღებაზე, ესე იგი მთელი სხეულის გაჯანსაღებაზე და თვითონ ეს რაც არის გაკეთებული ამ ფასადებზე, ისიც პროფესიულად ძალიან დაბალ დონეზეა გაკეთებული, ესე იგი აღდგენის და კონსერვაციის თვალსაზრისით, ეს არავითარია. რატო ხორეფერი მოსულია ეს წლებიდან? არა, ხელოვნებაცოდნეობის თვალსაზრისით, ესე იგი იმ თვალსაზრისით, როგორი უნდა იყოს ეს შენობები სიძველესთან დამოკიდებულებით, კონსერვაციის თვალსაზრისით, ამას ხო თავის მეთოდოლოგია აქვს. ეს არის სრულიად არავითარი დონე. არავითარი ისეთი შეცნობებია დაშვებული. ამის მაგალითების მოყვანა შეიძლება, ძველი სახლი როგორი იყო, ახალი როგორი. მაგალითად ერთი სახლი, კონსტრუქტივიზმის დროინდელი სახლი, აი ყოფილი კომკავშირელი რო იყო კინო, იმის გვერდზე მდგარი სახლი, იმისგან რა გააკეთეს? კონტროლის პალატა ყოფილი? აი ოდნავ ცოტა უფრო ზუსტად, ხო? არა, არა, ეს არის სასტუმრო რუსთავი, ეს არა. აა, ყოფილი რუსული მოზარდნაყურებელთა იმის გვერდზე ეს იყო კონსტრუქტივისტული სახლი და იმისგან გააკეთეს რაღაცა გამოგონილი ჩუქურთმები მიაწებეს და გააკეთეს რაღაცა ქიჩი.
და ეს ერთი და ორი შემთხვევა არ არის. მოკლედ ეს ძალიან დაბალი დონე იყო. იმიტომ რომ აი პატონკინის ის სოფელი გააკეთეს იმისგან. ისე რომ მე დიხანს საქართველოს ავცხოვრობდი და რო ჩამოვედი, მესმოდა რომ რაღაცა კეთდება პლეხანოზე და რომ მივედი პლეხანოზე ვერ ვიცანი. რომ არ მცოდნოდა რომ მე პლეხანოზე მივედი, სურათი რომ მენახო ვერ ვიცნობდი ეს რა არის. არადა წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას 10 წლების განმავლობაში მუშაობდი პლეხანოზე ქალაქ პროექტში და ჩემი სამშობლო იყო. მივედი და ვერ ვიცანი რა. იმიტომ რომ გაჩეხეს ხეები, იმიტომ რომ სრულად შეუცვალეს სახე იმ ადგილს. ესეც ერთი საკითხი და ერთ-ერთი თემაა. როგორ შეიძლება ადამიანებს წაართვა სამშობლო იმისი სახის რადიკალური შეცვლით? ის ადამიანი იქ ვეღარ იქნებს თავს როგორც თავის სამშობლოში. მოკლედ ასეთი საშიშროება აქვს ამ მეორე ნაწილსაც, რადგან ძალიან სწრაფად გაკეთდა და ძალიან სწრაფად დაიწყეს უკვე მშენებლობა. მე ძალიან ეჭვი მეპარება, რომ ამას სოლიდური საფუძველი ჰქონდეს. მოდი ერთი კითხვას დავსვათ. ჩვენ ვაპარაკობთ, თქვენ ვაპარაკობთ უფრო სწორად საზოგადოებრივი სივრცების შექმნაზე. ქალაქში გაშვებულ შესაძლებლობებზე, დარჩენილ შესაძლებლობებზე, იმაზე, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ერთმანეთთან უშუალო ხშირი შეხვედრების საშუალება, რაც შეიძლება კვალს ატყობდეს და პოზიტიურ კვალს ატყობდეს ურთიერთობათა წესებს ქალაქში და ცვლიდეს. მე ამინდა ძალიან ცელი ვაპარაკი გამომივიდეს, მაგრამ როცა იხსენებათ თქვა მე-19 საუკუნის თბილისს, ის იყო ასეთი ქალაქი, ანუ ქალაქური ტიპის ურთიერთობები ცნობდა აი ამგვარ შეხებებს და ურთიერთობებს მოქალაქეთა შორის. და მე-20 საუკუნეში ამ მიიღო ცოტა სხვა ხასიათი, ამაზე ძალიან შორს წამოყვა ეს ჩვეულება, რასაც თქვა და თბილისის უკოლორიც ეძახიან და ნოსტალგიურად იხსენებენ. ეს არის ხო თქვა ქალაქური ურთიერთობების ზოგიერთი სოციოლოგის აზრით, ეს უფრო სოფლური ურთიერთობების გადმოტანა იყო თბილისში. მაგრამ მოდი ასე რაღაც ვიკითხოთ ახლა. ის რა შეიძლება რამდენიმე ადამიანის თავში იხარშებოდეს კარგი გაგებით, რომ მოდი შეხვდეთ საზოგადოებრივი სივრცე. ეს ადამიანები რა შეფუძნებიან? მათ იციან რომ 100 სივრცე მოქალაქეებს უნდათ, ერთი სული აქვთ ამ ქალაქის ცალკეული ადგილები გათავისუფლდეს მანქანებისგან და უფრო გულმისავალი გახდეს ქვეითად მოსიარული მოქალაქეებისათვის და გადმოსვას ადამიანები მანქანებიდან, თუ სულაც პირიქით. ანუ მოდი ჩვენ შევქმნით ასეთ სივრცეებს და ადამიანებს ვაიძულებთ დატოვონ თავენთი მანქანები. ადამიანებს უბიძგებთ იქითკენ, რომ ერთი მეორისთვის მონახონ მეტი დრო, შეანელონ თავიანთი მოძრაობები, თავიანთი მზერები და გადაერთონ ურთიერთობათა სხვა წესზე, ვიდრე ეს ახლა არის ქალაქში. დიდი მადლობა ასეთ შეკითხვისთვის, ეს არის სპეციფიურად ქალაქ გეგმარებისთვის დასმული შეკითხვა. და ამაზე აი ასეთი პასუხი უნდა გაეცეს. რა თქმა უნდა, აუცილებელია მცოდნე ადამიანი, ესე ქალაქ გეგმარებელი, რომელმაც არსებითად იცის ქალაქის სოციოლოგია და ასევე არსებითი განცდა აქვს რა არის ესთეტურად კარგი სოციალური თვალსაზრისით ესთეტურად სწორი. მაგრამ არავინთა შემთხვევაში არ იქნებოდა სწორი ამის თავზე მოხვევა სხვებისთვის. იმან რაღაცა იცის, სხვა არ იცია. და აი აქ უდა გადაიდგას ის ნაბიჯი, მენტალური ნაბიჯი, რომლის საფუძველზეც ქალაქგეგმარება სოციალურ ხელოვნებად გადაიზრდება, ხო, სოციალურ ხელოვნებაში გადაიზრდება. ქალაქგეგმარების მოვალეობა ითანამშრომლოს მოსახლეობასთან ისე, რომ ერთობლივი პროდუქტი შექმნას. და აი თანამედროვე ქალაქგეგმარებაში არსებობს ესე ცნება ინტეგრირებული დაგეგმვა. და ეს ინტეგრირებული დაგეგმვა ნიშნავს არა მხოლოდ ცხოვრების ყველა სფეროს დაგეგმას, არამედ ქალაქის ყველა მოთამაშის ერთობლივ ჩართვას დაგეგმაში. მოთამაში ცოტა ცუდი სიტყვა, აქტორი, ესე იგი მოქმედი. მოთამაშიც გასაგებია. აი ყველა, ვინც კი ქალაქ განვითარებაში მონაწილეობს, უნდა იყოს ჩართული დაგეგმაში და ამის მოდერატორი, კოორდინატორი და იდეების მიმცემი უნდა იყოს ხელისუფლება, ბის წარმომადგენელი ქალაქგეგმარება, როგორც დამგეგმავი, როგორც სპეციალისტი. და ხელისუფლებაც ერთ-ერთი აქტორია, ხელისუფლება ამას უნდა უკეთებდეს მენეჯმენტს და უნდა აწესრიგებდეს ამას, იმის თანამშრომელი ქალაქგეგმარება. და აი ხომ მე მინდა ერთი რამე ვთქვა,
რომ აპრილიდან ჩვენ დავიწყებთ ერთი ძალიან კარგი პროექტის განხორციელებას, სადაც ლაპარაკი იქნება ინტეგრირებულ დაგეგმვაზე. სწორედ გერმანელი ქალაქგეგმარებლები ჩამოვლენ და ქართველ სტუდენტებთან, მაგრამ არა მარტო სტუდენტებთან, ყველასთან, ვისაც უნდა ქალაქგეგმარებაში კვალიფიკაციის ამაღლება, იმუშავებენ რამდენიმე თვის განმავლობაში კონკრეტული ადგილის დაგეგმვაზე. და იმუშავებენ სწორედ ამ თვალსაზრისით. დახელისუფლება მოდერატორობს საქართველოს? არა. არა, მაგრამ აი ეს ინიციატივა აკადემიური სივრცის და სამოქალაქო საზოგადოების შეხვედრა ერთმანეთთან. დიახ, აი ეს ადამიანები, ვინც ამას გაუძღობიან, შეეცდებიან, რომ ყველა ეს მოთამაშე ჩართონ ამ პროცესში, მათ შორის ხელისუფლება. და ეს იქნება პირველი ნაბიჯი თანამედროვე ქალაქგეგმარების გაცნობისა საზოგადოებისთვის. მოკლედ, ყველას ვიწევთ და ვინც დაინტერესებული იქნება. მე განცდამაქრო, ეს პრობლემატიკა რთულია. ძალიან რთულია. ახსაქმნელად, გასაგებად შეწყვეტა კითხოს, იმიტომ მსმენელია. გამარჯობა, გისმენთ? გისმენთ ბატონო. ალო. დიახ. იმედია, თუ რა არის? არიცით სად რეკავთ? რადიო იმედია. FM 104, არა, ეს არის საზოგადოებრივი რადიო. რა საინტერესოა? გავრცელოთ. ხო, ეს რთული საკითხია, ნესკა. ხო, ვამბობდი რომ რთული საკითხია და ამის აღქმისთვის შეიძლება ადამიანს შეედებოდეს დრო, რომელიც მას არ აქვს. ხო, ჩვენ საუბრობთ, მე სუბიექტურად ეს საკითხები მაინტერესებს, მაგრამ ფერმოს ვერ დავალდებული ფამით იყოს დაინტერესებული. ამიტომაც ვამბობ ჩემს წინა კითხვას რომ დაუბრუნდა, რომ მოქალაქეების მიმართება, მოქალაქეების კრიტიკული ნაწილის მიმართება, მათი სურვილები, როგორია, ეს ალბათ უნდა იცოდეს იმან, ვინც ქალაქის გეგმარებას ხელს კიდევს. ან ყოველ შემთხვევაში, თუ კი სივრცეთა პოტენციალზე ვლაპარაკობთ, მაშინ მოქალაქეთა პოტენციალიც უნდა ვიცოდეთ მათ რა უნდათ. იმიტომ რომ განცდა ჩდება, რომ მათ უნდათ ის, რაც მიიღეს. უნდათ ყოფილიყონ საცხოვრებელი სახლები, ქონდათ ბინები და ვინ შეძლო ეს აქვს. უნდათ ქონდათ მანქანები და აქვთ ეს მანქანები და ზოგიც 11 მანქანა აქვს. და ასე შემდეგ. საბოლოოდ ეს ქალაქი გოქეხლა ამ ყველაფრის შენ და თქვენ ძალიანთ რომ როცა საზოგადოებრივი სივრცე ვიღაცა ყიდულობს ადგილს ასეთ სახს აშენებს, ის კარგავს საზოგადოებრივი ფუნქციას, მაგრამ საბოლოოდ იძენს კერძო ფუნქციას, ხო, ვიღაცა თავის სურვილს იკმაყოფილებს ამით. ბედნიერია იმით რომ მას იქ სახლი აქვს და შეიძლება სულაც არ იყოს მისთვის უნიშნელო, იმაზე უფრო უნიშნელო მოვი დრეს რაღაც საზოგადოებრივი სივრცეების არსებობა. რა თქმა უნდა, თუ ადამიანს დავაბრმავებთ, ან აქედან და იქიდან რაღაცა საუფორებთ და მხოლოდ მხარეს გავახედებთ სიმბოლურად ვამბობ, მაშინ ის არჩევანი არ ექნება და იმას გააკეთებს, რაც დავანახეთ. მთელი სპექტრია ღონისძიებების და ინსტრუმენტების, რომელიც სივრცითი მოწყობის და ქალაქგეგმარების ხელშია, იმისთვის, რომ მთელი ქვეყანა მოაწყოს სწორად. მთელი ქვეყნის სივრცითი მოწყობიდან არის საქმე დასაწყები, ესე იგი, სიმძლავრების ისე გადანაწილებით, დეცენტრალიზაციის ღონისძიებების გატარებით, რომ ეს ესეთი ზეწოლა მოსახლეობის ქალაქზე არ იყოს, აი აქედან დაწყებული, ხო, ყველაფერს ვერ ჩამოთვლით, ხო, მაგრამ აი აქედან ამ პოლუსიდან დაწყებული, ქვეყნის სივრცითი მოწყობიდან დაწყებული და დამთავრებული ყოველი უბნის დაგეგმვამდე, მთელი პალეტა არის ასეთი ღონისძიებების გასატარებელი იმისთვის, რომ ადამიანებს შეეძლოთ თავისუფალი არჩევანი გააკეთონ, რომ ისინი მოხვდნენ ისეთ კეთილმყოფელ გარემოში, სადაც კი არ უბიძგებენ, ну, გარკვეული ძალები, რომლებსაც ძალაუფლება აქვს, ვთქვათ, ვისაც კაპიტალი აქვს, ისიც ძალაუფლების მქონეა, ხო? გარკვეული მიმართულებით კი არ უბიძგებენ იმისთვის, რომ ანგერებიდან გამომდინარე თავის მიზნები განახორციელონ. არამედ თავისუფლად დატოვებენ არჩევანის წინაშე. აი მაშინ ნახოთ, როგორ არჩევანს გააკეთებს ადამიანი. ლაპარაკობთ უბნებზე და მახსენდება, რომ თბილისში არის ძველი და ხელუხლებელი უბნები. მაგალითად, აი ოქროს უბანი, ვაგზლის მიმდებარე უბანი რო აიღო, ოსმანის ქუჩა, ნინოშვილის, გოგოლის და ასე შემდეგ, რომელიც მიწის დრომ შეულახა თავის დროზე, მაგრამ ყოველში ამ უბნისთვის ხელი არავის არ უხლია საერთოდ. და ხა არც კითხვა ძალიან ზოგადად შეხეს, მაგრამ აი ამ უბნებს რა უნდა უყო, ხო?
თვალისთვის მაიზემაც გულმისავალი არ არის. იქ ცხოვრობენ, ცხოვრობენ, ხო. რომელ უგომძიმო მდგომარეობაში არის. ჩემი ნათესავი ცხოვრობს იქა. და ერთი ორჯერ თქვა კიდევაც, რომ აი ველოდებით ვინმე მოვიდეს და ანგრიოს ეს ჩვენი სახლი და ისევ ეს რაღაც კორპუსი აღაჩენს, რომ ცოტა უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდეს, ცუდ მდგომარეობაში ცხოვრობენ. და აი ამას ვეძახი ადამიანთა დაბრმავებას, რომ სხვაგან გასახეც არ უტოვებ. და თქმა უნდა შეიძლება მთელი ამ უბნის გაჯანსაღება. ნაწილობრივი გამჭიდროვებით. Да ეს არის პრაქტიკა, რომელიც უნდა განხორციელდეს თბილისში და რომელსაც საშუალი არ დაადგა, რომ დაიწყოს. ეს არის კომპლექსური განვითარება უბნის, სადაც სხვადასხვა წარმომავლობის ფინანსების ერთობლივი მენეჯმენტით მიიღწევა შემდეგი. ადგილობრივი მოსახლეობა უფლება ექნება იქ დარჩეს, ესე იგი არ იქნება ეკონომიკური ბერკეტებით გაძევებული. მას არჩევანის უფლება ექნება. მეორე, სივრცულ ესთეტური თვალსაზრისით შეინარჩუნებს თავის სახელს ისე, რომ ადამიანები უცხოთ არ გრძნობდნენ იქ თავს, ისევ თავის სამშობლოში გრძნობდნენ და გამოსწორდება ჰიგიენური პირობები. და ადამიანებს უკეთესი საცხოვრებელი ადგილი ექნებათ. შემოვა ახალი მოსახლეობაც ზომიერი გამჭიდროვებით და თვითონ სოციალური შემადგენლობა გახდება უფრო მრავალფეროვანი. ჩვენ ახლა ცოტა მეტი საუბრის დრო გქონდეს, დავინახავდით იმ სურათს. დავინახავდით იმ სურათს, რომ დაბალფენიან, დაბალშემოსავლიან მოსახლეობამ შეავსო ასეთი უბნები. ნელ-ნელა მართლაც გამოიცვალა მოსახლეობა და სულ უფრო ღარიბი ფენა ავსებს ამას. რადგან ის ინგრევა, ხო, ეს თქვენ თვითონაც თქვით, ხო? ეს ბუნებრივი და ამის შემოტრიალების საშუალებას მივცემდით ამ უბნებს, რომ გამრავალფეროვნებულიყო იქ სოციალური ლანდშაფტი. სპენელი ყავს, გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო დავით, მოგესალმებით ტოას. Ну, თქვენ ჩემის გაგზელება ერგვაროთ. აი ნადალადევის ლოტკინის თასო გახედავ კაცო, მე მაგალითად ასობე საგამოწმებს და იმისი გამითავება დიდბატერიალად რატო არის, იგი შეუძლებელი ძალიან დიდი ფული შეიძლება თუ მონდომება აკლია, თუ რა ხდება, არ ვიცი. აი გაყოლებაზე იქიდან ნაზალადევის აიდან გადადიხარმე ტყუკია და ისე დაანაუჩსებელია ჩემი ასეთ. მადლობს. თუ შეგიძლიათ უპასუხოთ. კიდევ კარგი რო აუთვისებელია. ცოტა ცუდად გპასუხობთ უკაცრავად, მაგრამ ძალიან კარგი კითხვა. იმ ადგილების ათვისება აუცილებელია სწორად მოხდეს. თუ ის ადგილები ეგრეთ წოდებული ათვისებით გავაფუჭეთ, ისევე როგორც გავაფუჭეთ ზემოვაკე, როგორც გავაფუჭეთ ვერა, როგორც გავაფუჭეთ მაგალითად სპორტის სასახლის უკან მდგომარეობა, მაშინ ეს ათვისება კი არ იქნება, იმ ადგილების დაკარგვა იქნება. ეს არის ოქროს ფონდი ქალაქის, ხო? ლოტკინი განსაკუთრებით, ნაძალადევი, ეს არის შესანიშნავი ადგილები, რკინის გადაღმა ტერიტორიები, რომელიც კიდევ კარგი აი ასეთი ბჭყალებში ჩასმული ათვისებით არ იქნა გაფუჭებული. და იქნებ მოვიდეს გონზე ქალაქის ხელისუფლება, ჩართოს საქმეში მცოდნე ადამიანები და დაიწყოს ამ ადგილების მართლაც სწორი განვითარება. ეს იქნება შესანიშნავი. ჯერჯერობით ამის პირი საქმეს არ უჩანს. А ერთი ასოციაცია გამიშთა შეიძლება არ იყოს ამით დამთავრება, სწორედ რა მინა გაგიზიაროთ თქვენ განაცემის გასწრებში ძალიან რომ ტელევიზორის შემოტანა მოარღვია მანამდელი ურთიერთობები ოჯახში, ანუ ადამიანები ცოტა გააუცხო ერთმანეთსა და მიაჯეჭვა ტელევიზორს. მაგრამ აი სულ ბოლო წლების პროდუქტია Facebook-ი, რომელიც გამოიწვია რაღაცა უკუ პროცესი. ხალხი შეიძლება უყურებდეს ტელევიზორში ერთსა და იმავე რამეს და ილტვოდეს ერთმანეთისკენ ურთიერთობისათვის, ხო? ერთმანეთთან ურთიერთობისკენ და Facebook-ში განიხილავდნენ ერთმანეთთან იმას, რასაც მიჩერებულები არიან ტელევიზორზე. ანუ ისინი მაინც ინარჩუნებენ ერთმანეთთან ცოცხალი ურთიერთობის სურვილს, აღარ უნდა თამშენ ტელევიზორთან მარტო დარჩენ და რაღაცა მსგავსზე მომეჩვენა რომ ლაპარაკობთ, თქო სხვა სივრცეში უკვე რაღაცა მსგავსი ურბანულ სივრცეში ატანაზე ლაპარაკობთ. ურბანულ სივრცეში სუპირატესობა აქვს, აი რაზე ჩვენ ლაპარაკობდით, რომ იქ კონტაქტი ვირტუალური არა, ეს არის ნამდვილი კონტაქტი. ადამიანს შეიძლება თვალებში შეხედო და ეს სულ სხვა დონეა ადამიანური ურთიერთობის.
იქ ადამიანები ერთმანეთს ნამდვილად განიცდიან, ერთმანეთის მეს განიცდიან და აქ სულ სხვა დონის ურთიერთობა წარმოიქმნება. ვერავითარი ვირტუალური სივრცე ნამდვილ სივრცეს, ნამდვილ ურთიერთობას ადამიანებს შორის ვერ შეცვლის, ვერ აზრდოს. თუმცა იმას თავის ფუნქცია აქვს, შესანიშნავია ინფორმაციის გავრცელებისთვის, თვით ორგანიზებისთვის, თვითონ საზოგადოებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინტერნეტული სივრცე. მაგრამ აი იმას, რასაც ჩვენ დაზე ჩვენ ლაპარაკობთ, იმას ეს ვერ შეცვლის. ხადია. უბრალოდ გასაგებია. ამ სულში დამთავრდა ჩვენი გადაცემა. უფრო დრო მოიწვია და გადაცემის დამთავრება ჩვენზე. ზურაბ ბაქრაძე ქალაქ მეგმარებელი გახდა ჩვენი სტუმარი. ბიძგამ გადაცემას მისცა ქალაქის მერის ამას წინანდელმა განზრახვამ და გამოცხადებულმა გეგმამ ხელი შეავლოს და განაახლოს აღმაშენებლის გამზირის დასაწყისი მარჯანიშვილის მოედნამდე. თუმცა თქვენ დაინახეთ, რომ ჩვენ ვილაპარაკეთ სხვა საკითხებზეც. მადლობა თქვენ, მადლობა მსმენელებს, თია ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი ნინო რამიშვილი, პროდიუსერი წამყვანი დავით ბაიჯაძე. ნახვამდის. მეც გმადლობთ. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.